Tegeta construction equipment-ი ქართულ ბაზარზე მოღვაწეობს 2007 წლიდან. დავიწყეთ ისეთი გლობალურ ბრენდით, როგორც არის JCB და გავხდით მათი ოფიციალური წარმომადგენლები. კომპანიამ მალევე მოიპოვა ლიდერი პოზიციები ქართულ ბაზარზე და დღესდღეობით ისეთ პოპულარულ მიმართულებაში ტექნიკის, როგორც არის ექსკავატორ დამტვირთველები, ფლობს 80%-იან ბაზრის წილს, ასევე ვახდენ სხვა ტიპის ტექნიკის რეალიზებას, 300-ზე მეტი მოდელი შედის JCB-ს ნუსხაში. უნდა აღინიშნოს, რომ კომპანიამ დაიწყო აქტიურად ნულიდან და დღესდღეობით არის ბაზრის ლიდერი და მთლიანი ბაზრის დაახლოებით 40%-ს ფლობს. გამგიხორციელებია არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რაც საბოლოო ჯამში ეხმარება ქართულ კომპანიებს იმისთვის, რომ შეასრულონ სახელმწიფო მნიშვნელობის დიდი პროექტები. და შეასრულონ ისინი განსაკუთრებულად ვიწრო, ასე ვთქვათ, და მოკლე პერიოდში, რაც საბოლოო ჯამში იწვევს კლიენტების კმაყოფილებას. ტექნიკის გარდა რეალიზებისა ჩვენ, ასე ვთქვათ, ყოველთვის უსმენთ ჩვენ კლიენტს, ვის თუ ითვალისწინებთ მათ შენიშვნებს, ვახორციელებთ 24 საათიან მობილურ სერვისს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. და გარდა ამისა გვაქვს არაერთი შეთავაზება კლიენტებისთვის სხვადასხვა აქციების სახით. ჩვენ, ასე ვთქვათ, მათ ვთავაზობთ გადაწყვეტილებას და არა კონკრეტულ ტექნიკას.